თავი მე-11. გაიგეს იუდეაში მყოფმა მოციქულებმა და ძმებმა, რომ წარმართებმაც მიიღეს ღვთის სიტყვა. და როცა იერუსალიმში ავიდა პეტრე, უსაყვადურეს ზოგიერთებმა წინადაცვეთილთაგან. უთხრეს: წინადაუცვეთელ ხალხთან შეხვედი სახლში და მათთან ერთად ჭამე. ხოლო პეტრემ თანმიმდევრულად განმარტება დაიწყო და თქვა: ქალაქ იაფოში ვიყავი, ლოცულობდი და აღტაცებაში მოსულმა ჩვენება ვიხილე. რაღაც დიდი ტილოს მსგავსი, უცნაური ჭურჭელი, ოთხი კიდით დაჭერილი დაეშვა ზეციდან და ჩემამდე მოვიდა. შევხედე, დავაკვირდი და შიგ დედამიწის ოთხფეხნი, მხეცნი, ქვეწარმავალნი და ცისფრინველნი დავინახე. მერე ხმა მომესმა, მითხრა: ადექი პეტრე, დაკალი და ჭამე. მივუგე: არა უფალო, რადგან ბიწიერი და უწმიდური არასოდეს არაფერი ჩამცვლია პირში. მეორედაც მომართა ხმამ ზეციდან: ღმერთის მიერ განწმედილს ბიწიერად ნომიიჩნევ. ეს სამჯერ მოხდა, მერე ყველაფერი ისევ ზეცა დამაღლდა. და აჰა, მაშინვე იმ სახლის ჭიშკარს, სადაც მე ვიყავი, კესარიიდან ჩემთან გამოგზავნილი სამი კაცი მოადგა. მითხრა სულმა, რომ უყოყმანოდ გავყოლოდი მათ. წამომყვა ეს ექვსი ძმა და მივედით იმ კაცის სახლში. მან გვიამბო, როგორ იხილა თავის სახლში ანგელოზი, რომელმაც უთხრა: გაგზავნე იაფოში და მოუხმე სიმონს, პეტრე წოდებულს. ის გეტყვის სიტყვას, რომლითაც გადარჩები შენ და მთელი შენი სახლეულიც. როგორც კი ვიწყე ლაპარაკი, სული წმიდა ისევე გადმოვიდა მათზე, როგორც ჩვენზე დასაწყისში. მაშინ გამახსენდა უფლის სიტყვა, რომ გვეუბნებოდა: იოანე წყლით ნათლავდა, თქვენ კი სული წმიდით მოინათლებითო. თუ კი ღმერთმა ისეთივე დიჭი მისცა მათ, როგორც ჩვენ, რომელთაც ვირწმუნეთ უფალი იესო ქრისტე, მე ვინ ვიყავი, რომ შემძლებოდა წინ აღუდგომოდი ღმერთს? ეს რომ მოისმინეს, დადუმდნენ, ღმერთს ადიდებდნენ და ამბობდნენ: აჰა, წარმართებსაც მისცაო ღმერთმა მონანიება სასიცოცხლოდ. სტეფანეს გამო დაწყებული დევნით დაფანტულები ფინიკიამდე, კვიპროსამდე და ანტიოქიამდე მივიდნენ, თუმცა არავის ეუბნებოდნენ სიტყვას იუდეველთა გარდა. თუმცა ზოგიერთი კვიპროსელთაგან და კვირინელთაგან ანტიოქიაში მისვლისას გაბერძნებულთაც ელაპარაკებოდა და ახარებდა უფალ იესოს. უფლის ხელი იყო მათთან, ძალიან ბევრმა ირწმუნა და მოიქცა უფლისკენ. ამ ამბავმა იერუსალიმში მყოფი ეკლესიის ყურამდეც მიაღწია და მიავლინეს ბარნაბა ანტიოქიაში. როდესაც მივიდა და იხილა ღვთის მადლი, გაიხარა და ყველას შეაგონებდა, წრფელი გულით დამკვიდრებულიყვნენ უფალში. კეთილი კაცი იყო იგი, სული წმიდითა და რწმენით აღსავსე, ამიტომ მრავალი ხალხი შეემატა უფალს. ამის შემდეგ ტარსუსში წავიდა სავლეს საძებნელად. როგორც კი ნახა, ანტიოქიაში ჩაიყვანა, თელწელიწად იკრიბებოდნენ ეკლესიაში და დიდძალ ხალხს ასწავლიდნენ. პირველად ანტიოქიაში ეწოდათ მოწაფეებს ქრისტიანები. იმ დღეებში ჩამოვიდნენ წინასწარმეტყველნი იერუსალიმიდან ანტიოქიაში. ერთი მათგანი, სახელად აგაბოსი, წამოდგა და სულით გამოაცხადა, რომ მთელ ქვეყნიერებაზე დიდი შიმშილობა ჩამოვარდებოდა, რაც მოხდა კიდეც კლავდიუსის დროს. მაშინ გადაწყვიტეს, რომ მოწაფეებს, თითოეულს თავისი შეძლებისამებრ, დახმარება გაეგზავნათ ძმებისთვის, რომლებიც იუდეაში ცხოვრობდნენ. ასეც მოიქცნენ და ბარნაბასა და სავლეს ხელით გაუგზავნეს უხუცესებს.